გიყიდია? რა თქმა უნდა, ერთ მნიშვნელოვნად ვეთანხმები, რომ ინფორმაციის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიმწოდებელი გამოძიებაზე და გამოძიებაში მნიშვნელოვნად ჩართული პირი, რომელიც ასევე ეჭვმიტანილია ძიმე დანაშაულის ჩადენაში, აქ შეიძლება ჩვენ საუბარი გქონდეს, თქვა, სასჯელის შემსუბუქებაზე, შეიძლება ჩვენ საუბარი გქონდეს ну лоялурат сажжелис вткват мотховназе лоялури сажжелис мотховназе маграм фикроб данашаулия კიდევ ერთხელ ვამბობ данашаулия როცა ბატონი არჩილ კბილაშვილი ერთმნიშვნელოვნად პირადად თავად იღებს გადაწყვეტილებას და ბედუკაძეს რომელიც არის სოფლიოში ნომერ პირველ данашаულში ეჭმიტანილი და სასამართლოს დაადგინა და გამოძიებამ ეს დაადგინა, რომ ის მონაწილეობდა ყველამ იცის ეს საზოგადოებაში, რომ მისი ხმებია არასრულწლოვანებთან დავკონკრეტდებით და ბოდიში მოვიხდი ქსიამოვნებს თუ გტკივა ცნობილი ხო? ხმა და ის არის ჩეულებრივი მონაწილე ამ დანაშაულისა და პროკურორი სამხრივა, თუმცა მას აქვს ამის უფლება, იღებს გადაწყვეტილებას და უხსნის ბრალს ათავისუფლეს ბრალისგან ბედუკაძეს. მე მიმაჩნია, როგორც ჟურნალისტს და როგორც ქვეყნის მოქალაქეს, ერთმნიშვნელოვნად ბედუკაძე უნდა იყოს დასჯილი კანონით და კანონი ამას ითვალისწინებს, ცხადზეა, მაგრამ ბედუკაძე, რომელიც ამავდროულად არის მნიშვნელოვანი ინფორმაციის როგორც გამომტანი, ასევე ვთქვათ თანამშრომლობს გამოძიებასთან, მასზე რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ გამოყენებული იყოს ლოიალური და ლიბერალური მიდგომები. კი ბატონო.